გამოდის ხან რჩება ტრაპზე ოცნება დახვდება გვიხმობს და გვეძახის რა ხდება რა ხდება შარმი შენი დაბრინა კონსულტაციას გადი აქ კი ყველა უმტკიცებს შენთან ავართ მარადის მაგიდასთან მოსულან შეთანხმებას მზად არის თუ კრიზისი დასრულდა გულში ცეცხლი რად არის მი პასუხე პარლამენტში ვისი ნახვა გსურს იქნებ იმის ვინც გასესხებს პროცენტებით ფულს იქნებ იმის ვინც მოხატავს ამ ცხოვრებას სრულს იქნებ იმის ვინც ბალახით გაგიხარებს გულს წავიდა გაფრინდა და შეთანხმება დატოვა უნდა თუ არ უნდა ze pigri da dardi romi gezatsundat partot shea neskari ra krizisi dasruda qela peritsinaris qela peritsinaris chai pigri chemokargo visina khoksus nakhet депутати чамоварда